უშნომ ქვეყანა დააქცია და მაინც ეხურა ნამუსის ქუდი. ლამაზ ქალს ფიქრიც არ დასცალდა და უცებ შეარქვეს სახელი ცუდი. ქალი კი არა, მზე თვალს ახელს და ღრუბელს უჩინდება ეჭვის იარა, ლამაზის თვალში ბეწვი ნახეს და უშნოს თვალებში დილეც კი არა. ლამაზის ბედი დასაგმობია, ჰოი, რამდენი ჰყოლია მტერი, ლამაზი ქალი სხვისი ჰგონიათ და დგას ჭორების კორიანტელი. მას ხარბად თვალთა ორომტრიალით მიაცილებენ მამაკაცები. განზრახვა მათი ვერაგი არის, ხომ უნდა სცადონ მაინც საცდელი. მე მაინც მინდა ვიყო ლამაზი დაე ჭორებმა სული დაფლითონ. შენ ერთს მოგიწვნა ფიქრი ათასი, 10,000-ს კი გული დავწყვიტო. ავტორი ეთერ სამხარაძე.